ჩვენი უწმინდესის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით და ჩეხოსანთა საზოგადოების ინიციატივით სვეტიცხოვლის დიდ ტაძარში, რომელიც არის ერთიანი საქართველოს, განუყოფელი საქართველოს გვირგვინი, დაწესდა უწყვეტი ლოცვა მამულისა და ეკლესიისათვის, მშვიდობისათვის. ჩვენი სადროშოც გულანთებით უერთდება ამ წმინვალე ინიციატივას და საქართველოს ყველა კუთხეებიდან მოდიან სვეტიცხოვლის დიდ ტაძარში და მათთვის დაწესებულ დროს ყველა აღავლენს ამ ლოცვებს და ჩვენი სადროშოს უერთდება ამ წმინვალე ინიციატივას და ჩვენც მივიღებთ მასში მონაწილეობას ამ ლოცვაში და გვინდა რომ იქ სადაც მაცხოვრის კვართია დაბრძანებული მცხეთაში და აგრეთვე სადაც ღვთისმშობლის სამყაროს უდიდესი სიწმინდე ღვთისმშობლის კვართია დავანებული აქ მასთან ახლოს ზუგდიდში ჩვენც გვინდა რომ ჩვენი მოგრძალებული ხმა შეუერთოთ იმ ჩვენი ძმების აღვლენილ ლოცვას და აქაც დავაწესოთ ასეთი უწყვეტი ლოცვები. ესე ჩამოყალიბდა რომ ჩეხოსანთა დასმა თა ითხოვა რომ მოდი ჩვენ ერთ ლოცვას ღვთისმშობლისას შევარჩევთ და ყოველდღიურად აუცილებელ საკითხებად გვექნება სახლში ყველა წევრისათვის. და შეირჩა ეს ლოცვა, რომელზედაც ალბათ უფრო კონკრეტულად შემდგომ ბატონი გიგაგესაუბრებათ. ეს არ არის ესეთი რაიმე რა ძალიან ხანგრძლივი ლოცვა, რომ ვინმეს ან დაეზაროს, ან დაიღალოს. ხუთ წუთიანი ლოცვაა სულ, მაგრამ იმ ყოველდღიურ კანონს, რომელსაც კითხულობს ოჯახში ყველა ქრისტიანი, დაემატება მათთვის ეს ლოცვა.